სახელი თამამისათა დაძისათ და სული საწმინდისათ სიცოცხლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სიცოცხლესთან არსებული შეიძლება ასე ვთქვათ, რომლის გარშემო ადამიანური სიცოცხლე წარმოუდგენელი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღირებულება ეს ურთიერთობაა და ურთიერთობა ეს არ არის უბრალოდ აი ცხოველებში რომ არის რაღაც ჯოგური პრინციპი თანაარსებობის წერებში, ასე ფუტკრებში, ჭიანჭველებში. ჩვენ სამყაროში საერთოდ ყველაფერი ღვთისქმნილებაა და ყველგან ღმერთის ხელია და ცხოველთა სამყაროში ძალიან ბევრი რამ არის ისეთი, რაც თითქოს და მსგავსია ადამიანის, მაგრამ მათ შორის არსობრივი ადამიანსა და ცხოველს შორის არსობრივი განსხვავებაა და ცხოველთა სამყაროში, ბუნებაში, იმიტომ ხედავთ განსაცვიფრებელ მაგალითებს, რომელიც რაღაცნაირად თითქოს ჩვენ გვაახლოვებს, რამე თუ ცხოველთა სამყაროც იმ ღმერთის შექმნილია, რომელმაც ჩვენ შექმნა თავის ხატა და მსგავსად. და როგორც მაგალითად ფუტკარი, რომელიც იდეალურად აკეთებს ფიჭას, ექვს კუთხედებს გულისხმობ, არ არის მათემატიკოსი, მიუხედავად იმისა, რომ ერთადერთი ექვს კუთხედია, რომელიც მაქსიმალურ ტევადობას ავლენს, მაქსიმალური ტევადობით ხასიათდება, ვიდრე სხვა ნებისმიერი ფორმა, მაგრამ ფუტკარი მაინც არ არის გეომეტრიის სპეციალისტი. ასევეა ზუსტად ცხოველთა ურთიერთობა არ არის ის, რაც ადამიანისთვის არის ურთიერთობა. ადამიანისათვის ურთიერთობა ეს არის არსობრივი, როგორც ხშირად ვიყენებთ ხოლმე ამ სიტყვას, ონტოლოგიური, ადამიანური არსების ონტოლოგიური არსობრივი საფუძველი, იმიტომ რომ ადამიანი არის ღვთისხატი და მსგავსი და ღმერთი სწორედ ასეთია. ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არის სიყვარული, ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არის სიცოცხლე, ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არის ჭეშმარიტება, ანუ ერთადერთი სინამდვილე, სიმდაბლეს გითხარით თუ არ ვხდები. ამავე დროს ღმერთი არის ურთიერთობა, იმიტომ რომ იგი არის მამა, ძე და სულიწმინდა. ადამიანიც შეუძლებელია ადამიანის სიცოცხლე ურთიერთობისაგან განცალკევებულად განვიხილოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ღვთისმეტყველები ესე ამბობენ, რომ ადამიანი ჯერ კი არ გაჩნდა, თქვათ, რაღაცა ემოციონულობა ადამიანი გაჩნდა და მერე დაიწყო ურთიერთობა. არამედ ადამიანი ურთიერთობისთვის და ურთიერთობაში გაჩნდა, შეიძლება ასე ითქვას. ეს წმინდა წერილში თავიდანვე ვკითხულობთ, როდესაც საუბარია, რომ ადამიანი არის ღვთის ხატი და მსგავსი, იქ სწორედ მინიშნებაა, რომ მამაკაცსა და დედაკაცსაც შექმნა, აი ღვთისხატობა და მსგავსება მამაკაცობას და დედაკაცობას უკავშირდება და არა რაღაც მონადას. ღვთისხატობა და მსგავსობა მამაკაცობას და დედაკაცობას, ანუ ურთიერთობას უკავშირდება. ეს ნიშნავს იმას, რომ როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ვართ ცოცხალნი და გვიყვარს სიცოცხლე, ეს ნიშნავს, რომ გვიყვარს სიყვარული, იმიტომ რომ სიცოცხლე სიყვარულის გარეშე რაფასი აქვს. და ეს ნიშნავს იმას, რომ გვიყვარს ურთიერთობა, ანუ მეორე ადამიანთან ურთიერთობა, რამე თუ ურთიერთობის გარეშე სიცოცხლეს ფასი არ აქვს. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ადამიანური სიცოცხლე შეუძლებელია იყოს ადამიანური, თუ ის არ არის ურთიერთობასთან ერთად, სიყვარულთან ერთად და კიდევ იმ სხვა თვისებებთან, რომელიც ღვთაებრივი თვისებები, ეს არის სიმდაბლე, ეს არის პიროვნულობა, არა ინდივიდუალიზმი, იმიტომ რომ ინდივიდუალიზმი კლავს ურთიერთობას. როგორ შეიძლება ურთიერთობაზე, როგორც ღვთაებრივ არსზე იყოს საუბარი და იქ წამყვანი იყოს ინდივიდუალიზმი, ანუ ეგოისტი, ხო? იმიტომ რომ ყოვლადწმიდა სამების ხატი ვართ, ყოვლადწმიდა სამება არის სწორედ ურთიერთობა პიროვნულობის თვალსაზრისით და არა ურთიერთობა ინდივიდუალიზმის თვალსაზრისით. ამიტომ როცა ჩვენ საუბრობთ ჩვენს ადამიანურ სიცოცხლეზე, გულისხმობთ ურთიერთობას მათ შორის და ამიტომაც არის, ჩვენ ამაზე ვფიქრობთ თუ არ ვფიქრობთ, ინტუიციურად გვაბედნიერებს ყოველთვის მეგობარი, ყოველთვის ახლობელი, ოჯახის წევრი და წარმოუდგენელია ჩვენთვის სიცოცხლე მათ გარეშე. და რა თქმა უნდა, რაც მეტად განივრცობა ეს თქვათ ჩვენი არეალი, სადაც შემოსული არიან ჩვენთვის ის სუბიექტები, რომლებიც გვიყვარს, რა თქმა უნდა,
მით მეტად შეიძლება ითქვას ჩვენი გული მადლიცავსია, იმიტომ რომ ადამიანის სიყვარული ასე ადვილი არ არის, სწორედ ის ინდივიდუალიზმი და ეგოიზმი ებრძვის ნამდვილ ურთიერთობას. ამიტომაც არის, როცა ვამბობთ, რომ მხოლოდ წმინდანნი იყვნენ ისეთები, რომლებსაც ქრისტეს დარად თითქმის მთელი მსოფლიო უყვარდა და მთელი მსოფლიო ტკიოდა და მთელი მსოფლიოსთვის ლოცულობდნენ, ამიტომ და რეალურად განიცდიდნენ ყოველი ადამიანის სიხარულსაც და ტკივილსაც, თანაელმოდნენ ყოველი ადამიანის გაჭირვებას, იმიტომ რომ კონკრეტულ ადამიანს როცა რაიმე ტკივა ფაქტობრივად თუ გააცნობიერე, რომ შენ და ის ერთნიხარ ბუნებით, მაშინ ამ ტკივილის გამთავისებელი შენც ხდები. რამე თუ ურთიერთობაში იგულისხმება ერთობა და ერთობაც ესევე ადამიანური ბუნების არსია, ონტოლოგია ისევე. ანუ ჩვენ ყველანი ერთი ძირიდან ამოსულები ვართ, ადამის ძირიდან ამოსულები ვართ. აი, ადამი და ევა ორია, მაგრამ ბუნებით ერთია, იმიტომ რომ ერთი ძირიდან ადამიდან არიან ამოსულები. მაგრამ ისე როგორც ყველაფერ დანარჩენს ადამიანურ სიცოცხლეს ზოგადად, ადამიანურ სიყვარულს, ყველაფერს, რაც კი ღირებული შეიძლება იყოს სამყაროში, აქვს ბრძოლა ბოროტისგან, დაცემული ბუნებისგან, ამასოფლის სულისგან, ზუსტად ისევეა ურთიერთობასთან დაკავშირებით. და ერთ-ერთი, რითაც ჩვენ ბოროტება გვერბძვის, ურთიერთობას გულისხმობ, ეს არის სიკვდილი. იმიტომ რომ სიკვდილი განყოფს ადამიანებს და ჩვენ ვიცით, რომ სიკვდილის ტრაგიზმი რაში მდგომარეობს? კარგავ ახლობელ ადამიანებს და თავის დროზე შენ დაიკარგები ახლობელი ადამიანებისათვის და შენი გარდაცვალებით ყველა იმ ადამიანს, ვისაც უყვარხარ, ტკივილს მიაყენებ და ასევე როცა კვდებიან ჩვენი ახლობელი ადამიანები, ჩვენ ისინი ტკივილს გვაყენებენ და სიკვდილი არის, რომელიც განყოფს. ამიტომ ხშირად როცა სვამენ ხოლმე ესეთ კითხვას, რომ მარადისობაში ჩვენ ახლობელს შევხვდებით, ახლობელ ადამიანთან ურთიერთობა გვექნება, ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ, ეს არის, რა თქმა უნდა, ქრისტიანული ღვთისმეტყველების და საერთოდ ქრისტიანობის არსის ვერგაგება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, სიკვდილი სადაც არის და ეშმაკი სადაც ბობოქროს და თავადი ამსოფლისა ბოროტია, იქ არის პრობლემა, განშორება ერთმანეთისგან და იქ არის, რომ თქვა ერთმანეთთან, როცა ხედავთ, მაშინაც კი არ გვაქვს ის ნამდვილი და ჯანსაღი ურთიერთობა და იქაც კი გვიჭირს ჩვენი ეგოიზმი და ინდივიდუალიზმის გამო და გარდაცვალებაც ასევე, რა თქმა უნდა, და სიკვდილი, რა თქმა უნდა, გვაშორებს. მაგრამ მარადისობაში, სადაც ღმერთთან ყველანი უნდა ვიყოთ, მაშინ იქ სიკვდილი აღარ არის, სიკვდილი როგორც უკანასკნელი მტერი, როგორც პავლე მოციქული არის დამარცხებული და მარადისობაში ჩვენ ყველანი ერთად ვიქნებით, თუ რა თქმა უნდა გავხდებით ღირსნი უფალთან მყოფობისა. ასე რომ ეს პრობლემა არსებობს მხოლოდ ამ სამყაროში, ერთმანეთისგან შორს ყოფნა, მარადისობაში ერთად ყოფნა, თუმცა აქ არის კიდევ ერთი ნიუანსი. აქ ჩვენ სანახევროდ შეგვილია ვიყოთ ერთმანეთთან, რაღაცა დოზით გვიყვარდეს ერთმანეთი და რაღაცა დოზით არ გვიყვარდეს, რაღაცა დოზით პიროვნულ ურთიერთობებს ვავლენდეთ ერთმანეთის მიმართ, ანუ თავგანწირულ და ერთგულს, რაღაცა დოზით ინდივიდუალურს და ეგოიზმს და განხოლებულნი ვიყოთ, მაგრამ აი სასუფეველში ესე ვერ იქნება. სასუფეველში ეგოიზმით, ინდივიდუალიზმით ვერ შევალთ, იქ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში აღმოჩნდებით, როცა ჩვენ გვექნება უნარი ყველას უპირობო სიყვარულის. ის რომ ადამიანის არ შეუძლია ურთიერთობის გარეშე ადამიანური ცხოვრება და სიცოცხლე და ეს რომ არსია ადამიანური ბუნებისა, როგორც ღვთის ხატი და მსგავსი ქმნილებისა და ეს ღირსებაა და ჩვენ ეს გვახარებს, მეორეს მხრივ ეს დიდი პასუხისგებლობაა, იმიტომ რომ ჩვენი ქრისტესგან განშორებულობა, ჩვენი არამსგავსება ღვთისადმი და არარეალიზებული ადამიანობა ყველაზე მეტად რელიგიურობაში კი არ ვლინდება, არამედ ვლინდება ურთიერთობებში, იმიტომ რომ რელიგიურობა კიდევ ხშირად გვითქავს, ხშირად მომატყუებელი აღმოჩნდება ხოლმე ჩვენთვის, იმიტომ რომ შეიძლება იყოს რელიგიური და არავინ არ გიყვარდეს. და ნუ რასთავარია, ქრისტე არ გიყვარდეს. და თუ შენ მართლა სარწმუნოებრივი ცხოვრება გაქვს, ამის ილუსტრაცია ხდება სწორედ ადამიანთან ურთიერთობით და ჩვენ ვიცით, რომ როგორი რთულია. ამიტომ ის, რა ჩვენ ღირსება, რომ ჩვენ ურთიერთობისათვის, ჩვენი ურთიერთობა, რომ ჩვენი არსებობის უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ადამიანური სიცოცხლის
და რომლის გარეშე ადამიანი ორი სიცოცხლე არ არსებობს, სწორედ ეს ურთიერთობა არის პრობლემაც ამავე დროს ჩვენთვის, იმიტომ რომ სწორედ ეს ურთიერთობაა, რომელიც ჩვენ საშნელ სამსჯავროზე ამ ურთიერთობაში ჩავარდნა და გვხვდება წინ გახსოვთ ხო ერთ-ერთი იგავი საშნელი სამსჯავროსი, როდესაც უფალი ეუბნება რომ თქვენ მე ვერ მიცანით, როდესაც შენს გვერდზე ადამიანს ტყიო და აწუხებდა და შენ არ შეგეძლო თანაგზნობა ამ ადამიანისადმი, ესე იგი შენ არ შეგეძლო თანაგზნობა განკაცებული ღმერთისადმი, ესე იგი ზოგადად შენ არ შეგიძლია ადამიანთან მეორე პიროვნებასთან იმ ტიპის ურთიერთობა, როგორც ღვთის ხატსა და მსგავს არსებას უნდა ქონდეს, ესე იგი შენში ვერ რეალიზდა ღვთისშვილი, შენში ვერ რეალიზდა მადლით ღმერთობა, ესე იგი შენ არ აგაქვს უნარი ყოვლადწმინდა სამების წიაღში მეოთხედ ყოფნისა. აი ეს არის თავი და ბოლო. ანუ უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე ვართ ჩვენ ყველანი ამ კუთხით შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ როცა ვსაუბრობთ ადამიანურ სიცოცხლეზე, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და ადამიანურ სიცოცხლეზე, რომელიც გულისხმობს სიყვარულს, ურთიერთობას, სიმდაბლეს და ასე შემდეგ, პიროვნულობას და არაინდივიდუალის, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ისწავლება ეკლესიაში. ჩვენ ამისთვის დავიბადეთ, რომ ეს გვესწავლა, ამისთვის მოგვეცარ წმენა, ამისთვის შემოვედით ქრისტეს საიდუმლოს ხეობაში, რომ ეს გვესწავლა, ანუ ურთიერთობა, ადამიანური სიცოცხლე, სიმშვიდით, სიმდაბლით, მოთმინებით, დიდსულოვნებით, ქრისტეს დანახვის უნარით და ასე შემდეგ. დღევანდელი სახარება, ფიქრობთ, ამ ხრივ საინტერესოა, რამდენიმე ამონარიც აკითხავთ, ეს არის იოანეს სახარების მერვე თავია. აი ესეთ რამეს ამბობს უფალი. ამინ ამინ გეტყვით თქვენ. ეს როცა არის, ამინ არის ჭეშმარიტად. ნამდვილად, ნამდვილად, ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად და იგივე ამინ ამინ. რატომ არის ორჯერ გამეორება? იოანეს სახარებაში ჩვენ ვიცით, რომ ხშირად არის. ეს არის მცდელობა უფლისა. იოანე ხوار გამოიგონებდა ამას. იოანემ უბრალოდ მადლით გაიხსენა ის უფალი, როგორ საუბრობდა, როგორ აქცენტებს აკეთებდა ადამიანებთან ურთიერთობაში. აი წარმო ადამიანს ელაპარაკები და ისე ნამდვილად გეუბნები, რომ ეს ასია და უცებ ესე კი არ ებრო. ნამდვილად, ნამდვილად გეუბნები, ორჯერ ეუბნები, რომ ადამიანის გაბნეული, გადღაბნილი, სამყაროში გადღაბნილი პიროვნულობა ადამიანისა რაღაცნაირად შეკრა, შეაკოწიწო და რაღაც კონცენტრირებული სახე მისცე, ფოკუსირება გაუკეთო. ამიტომ ვნები, ნამდვილად, ნამდვილად გეუბნები, ნამინ ამინ გეტყვი თქვენ. უკეთო ვინმე სიტყვა ჩემი დაიმარხოს, სიტყვა ჩემი დაიმარხოს, სიკვდილი არ აიხილოს უკუნისამდე. რას ნიშნავს ქრისტეს სიტყვის დამარხვა? ქრისტეს სიტყვა ხო ადამიანის სიტყვა არ არის. ქრისტეს სიტყვა ხომ ეს არის ის შემოქმედებითი ენერგია, რომელმაც გალაქტიკები შექმნა. რომელიც შემოქმედებითი ენერგიაც ღვთის კენოზისის გამო, ღვთის, ანუ ღვთის უკიდურესი დამცრობის გამო შეიფუთა ადამიანურ სიტყვაში და ბგერაში. აი ადამიანს შეიძლება რაღაცა განსაცვიფრებელი სულიერი მდგომარეობა ჰქონდეს, დიდი სულიერი ენერგია ჰქონდეს შემოქმედებითი და ეხლა რა ქნას? მან ეს უნდა გამოხატოს და რაში გამოხატავს? აი თქვათ, მხატვარი ფერწერაში გამოხატავს, მუსიკოსი ბგერაში გამოხატავს, თქვათ, არქიტექტორი რაღაც ფორმებში გამოხატავს, მწერალი, პოეტი სიტყვაში გამოხატავს. მაგრამ არც სიტყვა, არც ფერი, არც ფორმა და არც ბგერა საბოლოო ჯამში ვერ გამოხატავს იმ სიდიადეს, რაც შეიძლება ადამიანის სულში იყოს. ახლა მაგალითად მეცხრე სიმფონიის ფინალი როა, ან მეხუთე სიმფონიის დასაწყისი როა, ბეთჰოვენის, ხო, ბეთჰოვენის სიმფონიის მეხუთეს დასაწყისი, მეცხრეს ფინალი. ხო, წარმოგიდგენიათ, რომ ეს დიდებული კომპოზიტორი შიგნით გაცილებით უფრო რაღაცა დიდებულს გზნობდა, ვიდრე ეს ბგერაში გამოიხატა. აი როგორც შეეძლო ესე გამოხატა, მეცხრე სიმფონიაში ისე გამოხატა, რომ სიყრომემას ხელი არ შეუ, არაფერი არ ესმოდა, აბსოლუტურად არაფერი არ ესმოდა და მაინც გამოხატა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბოლომდე ვერ გამოხატავდა, შეუძლებელია. ვერც ვაჟა, ვერც გალაქტიონი ვერ გამოხატავდა იმ ცეცხს, რაც მათ გულში ჰქონდა. შეუძლებელი იყო, ვერ იტევდნენ თვითონ ეს ადამიანები, მაგრამ აი როგორც შეეძლო, ვერც ვან გოგი გამოხატავდა ბოლომდე, რა ტკივოდა მას და რაღაცა მიტოა ეს მისი ესეთი უცნაური მოსმები ფუნჯის, იმიტომ რომ რაღაცა შიგ ხდებოდა, რაღაცა არ ვიცი რა ხდებოდა. ანუ ადამიანის სიტყვაც კი იმხელა ენერგიის მქონია და
ფორმებში ის იფუთება სხვადასხვა ფორმებში, მათ შორის სიტყვაში და რა თქმა უნდა ბოლომდე ამ შეფუთული როცა არის უკვე თითქოს დაკნინებულია და ძალიან დიდი სიბრძნე, დიდი სულიერი სიმაღლე ჭირდება სხვა ადამიანს, რომ ამ ფორმებში მან ის განიცადოს და დაინახოს, რაც არსში დევს. ამიტომ არის რომ დიდ შემოქმედს ვერ უგებენ მასები და მე ნუ პოპულარული როცა ხდება უკვე როცა პოპულარული ხდება მე უკვე ერთმანეთის მიბაძვით ხო გახსოვთ იგივე ვან გოგის შემთხვევაში თვლიდე რომ ვერ იყო და თვლიდე რომ რაღაც სიმახინჯებს ხატავდა მაგრამ მე როდესაც ერთმა მეორემ მესამე ვიღაც ავტორიტეტებმა და მე პოპულარული გახდა და პოპულარობის გამო ადამიანებმა ყურადღება მიაქციეს თორე თავისთავად აღქმა იმისა თუ რა დიდებული რამშველები იყოს ადამიანს ამის უნარი არ აქვს ზუსტად ასევე არის ღვთის სიტყვის შემთხვევაში. უფრო სწორად, ეს ყველაფერი შეიძლება მსგავსად ჩავთვალოთ სიმბოლოდ. ღმერთის სიტყვა არის თავისი შემოქმედებითი ენერგიის სიდიადით საშინელია. წარმოიდგინოთ, აი ამ გრანდიოზული სამყარო შექმნა და უცებ შეფუთული ღვთის სიტყვაში. ამიტომ არის, რომ ადამიანები კითხულობენ და შეხედავენ და ხო რა ვერ გავიგე და მიაგდებენ უკაცრავად ამ სიტყვისათვის, ან კიდე პირიქით ახერხებენ იმას, რომ კითხულობენ და ხო, იესო ქრისტე ღმერთი არ არის, დაასკვნიან ხოლმე საწყალ ზოგიერთ სექტანტს რო ემართება რა. ხო, რატო ხდება ესე? იმიტომ რომ ვერ გძნობს, ამიტომ ადამიანი რომელიც სახარებას კითხულობს და იტყვის, რომ ხო, ქრისტე ღმერთი არ არის. ხო, აი წარმოიდგინეთ ამ ადამიანის სულიერ მდგომარეობა, როგორ დახშულია ის აი ადამიანს, რომ სმენა არ აქვს და ვერანადათ ვერ ხდება მუსიკის სიდიადეს. Ну, ვერ ხდება რა, როგორც არ უნდა იწოლო, ну, ვერაფერს ვერ გააგებინებ, რომ აი ეს კონკრეტული მუსიკა დიდებულია, ეს კონკრეტული მხატვრობა, ან კონკრეტული ეს პოეზია რა. არა აქვს ადამიანს ამის ნიჭი. ოღონდ რწმენის ნიჭი, ისეთი რამეა, რომელიც ყველას აქვს. ესე ამბობენ ღვთისმეტყველები. არ არსებობს ადამიანის ერთი ტალანტი, მაინც ყველას აქვს. უბრალოდ ადამიანი მიდრეკილია, რომ ჩაფლას მიწაში ეს ტალანტი და მორჩა. იმიტომ რომ თუ მუსიკის და მხატვრობის და პოეზიის ნიჭი პასუხისგებლობის წინაშე არ გაყენებს, რწმენის ნიჭი უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე გაყენებს, იგი გთხოვს შესაბამის ცხოვრებას და ადამიანი ამას ინტუიციურად გაურბის და ეს არ უნდა. ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ თქვა რაღაც კავშირი შეიძლება ქონდეს ღვთის სიტყვასთან, სახარებასთან, მაგრამ აი მაქსიმუმს აკეთებს, რომ გაექცეს, იმიტომ რომ არის ტვირთოს ეს უსაშინლესი პასუხისგებლობა ქრისტიანობისა. ქრისტიანობა არის უდიდესი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ გესმით რა პასუხისგებლობა ქრისტეს უნდა გავდეთ ჩვენ თუ ყველანი გარდაცვალებისას არ დავემსგავსებით ქრისტეს რაღაცაში მაინც, რომ რაღაც ხელმოსაკიდი ქონდეს. თუ ჩვენ დავრჩებით ბიოლოგიურ არსებებად, უკეთეს შემთხვევაში და უარეს შემთხვევაში პირწმინდა ეგოისტებად, ანუ დემონურ არსებებად, ჩვენ გესმით რომ არანა ჩვენში არაფერი არ იქნება ისეთი, რომელიც შეძლებს, ნეკათითიც კი არ მექნება ისეთი, რომელიც სასუფეველში ყოფნა შეძლებს. არაფერი არ მექნება ისეთი. გესმით რა არის? რამხელა პასუხისგებლობის წინაშე ვდგებით. ხო და ეს პასუხისგებლობა არ მოდის კიდე აი ესე, აი ეს ტალანტი უნდა გამრავლდეს, აი ეს გამრავლება, რომელიც დიდი ღვაწლია, იმიტომ რომ მთელი დემონური სამყარო ამ დროს შენ გებძვის. ეს არის ძალიან ძიმე ტვირთი, მაგრამ ეგ არის ადამიანი. აი ადამიანი ეგ არის. ადამიანი სხვანაირი ადამიანობა არ არსებობს. ამიტომ როდესაც უფალი ამბობს, რომ ვინც ჩემი სიტყვა დაიმარხოს, სიკვდილი არ აიხილოს უკუნისამდე, ეს სიტყვები არის აი საშნელი სიტყვებია, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ მე უნდა გავიგო ღვთის სიტყვა და დავიმარხო ნიშნავს იმას, რომ ჩემში მან ფესი უნდა გაიდგას. ჩემში ის უნდა საფუარივით განივრცოს და მთელი ჩემი არსება უნდა შეცვალოს. და შესაბამისად ეს შეუძლებელი ხდება მასთან თანამშრომლობის გარეშე. და როგორ ანუ ფაქტობრივად ღვთის სიტყვის დამარხვა ჩემში ნიშნავს ჩემში ღმერთის ყოფობას. იმიტომ რომ ცალკე ღმერთის სიტყვა და ცალკე ღმერთი არ არსებობს. ცალკე პოეტი რო არსებობს და ცალკე მისი სიტყვა რომელიც დარჩა, ხო, ეს სადღაც არის მათ შორის რაღაც დიფერენციაცია გაყოფა ხდება. მაგრამ აი ცალკე ღმერთი და ცალკე ღმერთის სიტყვა არ არსებობს. ამიტომ ჩემში დამარხული ღვთის სიტყვა, ჩემში დამარხული ქრისტეა. ჩემში არსებული ქრისტეა. მაშინ გასაგებია, რომ სიკვდილს როგორ ვიხილავ, იმიტომ რომ ჩემში სიცოცხლე მკვიდრდება. და ეს სიტყვები რო არის პავლე მოციქულის, რომ მე კი აღარა ვარ ცოცხალი, ჩემში ცოცხლობს იესო ქრისტე, ეს არ არის მეტაფორა. ეს არის სინამდვილე. და მე ამბობ კიდე პავლეს სხვა ადგილას, ქრისტე ჩემთვის სიცოცხლეა და ამიტომ მე უკვე პავლე აბსოლუტურად გულწრფელად საუბრობს, რომ
მე მინდა რომ გარდაიცვალო, ჩემი სიტყვებით ვამბობ. მას უნდა რომ გარდაიცვალოს. მაგრამ იგი პირდაპირ ამბობს, ჩემთვის უმჯობესია რომ გარდაიცვალო. ქრისტესთან ყოფნა უფრო კაია, ჯობია გავიდე სხეულიდან და ვიყო ქრისტესთან. მაგრამ ჯერჯერობით თქვენ გჭირდებით, ამიტომ ჩები. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, როდესაც მოვიდა ის ჟამი გარდაცვალებისა და თავიდან მოეკვეთათ, მე დარწმუნებული ვარ, როგორი გულის ფანც ხალით და სიხარულით ელოდებოდა, როცა მისი სულის და სხეულს გაეყრებოდა და როგორი გულის ფანც ხალით დადო თავი კუნძე ჯალათის სულის წინაშე. დარწმუნებული ვარ ეს. იმიტომ რომ მისთვის ის, რასაც ჩვენ მკითხულობთ და რასაც ჩვენ ვეძებთ და რასაც ჩვენ ვწდილობთ და იმისთვის ეს უკვე რეალობა არის. იმიტომ რომ მაშინ დამარხულია ღვთის სიტყვა, ანუ თავად ღმერთი. ასე დროს მისთვის გაუქმებულია სიკვდილი, აი სიკვდილითა სიკვდილისა დამდგუნველი და რომ ქრისტემ თავის ჯვარცმით განაქარვა სიკვდილი, დაამარცხა სიკვდილი, აღარ არსებობს სიკვდილი. მორწმუნეებს უკურთ ხოლმე რომ კაცო როგორ დაამარცხა, როგორ აბა სიკვდილე ხო ყდება, ის ყდება, ხემეს ვერდები ყდები. ადამიანებს არ ესმით რომ როგორც ადამიანური სიცოცხლე არ არის ბიოლოგიური სიცოცხლე, მხოლოდ როგორც ცხოველის და მწერის სიცოცხლე. ანუ ადამიანური სიცოცხლე არ არის მხოლოდ ბიოლოგიური სიცოცხლე, ასევე ადამიანური სიკვდილი არ არის ბიოლოგიური სიკვდილი. გასვით ეს ძალიან მნიშვნელოვანია რო გახსოვდეთ ეს. იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება ბიოლოგიურად იყოს ცოცხალი, მაგრამ მკვდარი და სხვები რო არ განვიკითხოთ, საკუთარი თავი არ ვიცი. არ ქონიათ ამის განცდა რომ აი ცოცხალი ხარ, აი ფშვინავ. უკაცრავად ამ სიტყვაზე ჭამ გძინავს, მაგრამ მკვდარი რო ხარ, არ ქონიათ ამის განცდა? აი გინ ყოფილ ხარ, გინდალ ყოფილ ხარ, არაფერი შენში ღირებული არ არის. ამას კიდე ემატება სასოწარკვეთილება, დეპრესია, მოწყენილობა, აი გესმი, ეგოისტური მიდრეკილებები, ცხოველშორის მსგავსება ადამიანის ცალკე თემაა კიდე. ჩვენ ხო ვიცით, იმიტომ რომ ადამიანი ვარ მე, ადამიანი არა ვარ ბიოლოგიური არსება. არ ვარ დარვინისტი, არ ფიქრობ იმას, რომ მე მაიმუნი ვარ. მე ვიცი, რომ ადამიანი ვარ. მე ღვთის ხატი და მსგავსი ვარ და მე თუ არ ვიცოცხლე ღმერთის ცხოვრებით, მაშინ მე მკვდარი ვარ და სახარებას მეუბნება, აცალე მკვდრებმა თავიანთი მკვდრები დამარხონ, იმიტომ რომ მკვდარს თავის მკვდრული მკვდრის საქმეები აქვს შესაბამისი ამ სამყაროში. და აი, როდესაც ადამიანი თავის თავში ცდილობს ღმერთს გული გაუღოს, და ნელ-ნელა რამის რომლის ინტუიცია თქვენ გაქვთ, იმიტომ მოდიხართ. ეს რომ ინტუიცია არ გქონდეთ ამის, თქვენ აქ არცეთი არ მოხვალთ. ეს ინტუიცია რომ გაქვთ, იმიტომ მოდიხართ. ეს ნიშნავს იმას, რომ ნელ-ნელა გზნობთ, რომ ის სიცოცხლე, სხვა სიცოცხლე, ქრისტე რომ ამბობს, რომ მე ვარ სიცოცხლე, მართლა არსებობს. ანუ ის კი არა რომ ჩვენ მორწმუნეები იმიტომ კი ვართ, რომ ღმერთი არსებობს, წამს. ეს კი არ არის წმენა. ღმერთი რომ სიცოცხლეა და ეს სიცოცხლე შენში რომ არის, გესმით, აი ეს არის რწმენა. ანუ ღმერთი არსებობს ჩემში როგორც სხვა სიცოცხლე, განსხვავებით აი ამ სიცოცხლისა, რომელიც არასოდეს წამერთმევა, მე არასოდეს და შესაბამისად მე მუდამ ცოცხალი ვარ. ჩემში სიკვდილი დამარცხებულია. ამიტომ არ ეშინია ქრისტიანს გარდაცვალების სიკვდილის, იმიტომ რომ სიკვდილი, ბიოლოგიური სიკვდილი რომ მოდის, მე მას სულით ცოცხალი ვხვდები და სხეულს როგორც ტანსაცმელს ისე დავტოვებ აქ. და ისიც დავტოვებ იმ რწმენით, რომ მას განსაკუთრებულად სახე შეცვლილს კვლავ დავიბრუნებ, როცა უფალი დაბრუნდება, როგორც ჩემს დავიბრუნებ მას, როგორც ჩემს შემოქმედებით ინსტრუმენტს, აი როგორც მუსიკოსი, აი თქვა იგივე ბეთჰოვენი თქვა ვახსენე ხო, რომელსაც ფორტეპიანოზე თქვა რაზე სხვადასხვა ინსტრუმენტებზე უკრავდა და მას რო ინსტრუმენტი წაართვა და ნოტების საწერი ხო ეს, მაგრამ ის შინაგანი ნიჭი არ ერთმევა მას, აი პრინციპში დაყრულდა, ანუ მას ინსტრუმენტი აღარ ჭირდებოდა უკვე, იმიტომ რომ ინსტრუმენტი ჭირდება, რომ შენში რაღაცა მუსიკა როა ის ინსტრუმენტზე გადაიტანო და მერე ნოტებზე გადაიტანო და რო დაყრულდა მას ეს ინსტრუმენტი აღარ ჭირდება, ანუ თითქოს გარდაცვლილია. მას არ აქვს უნარი თავისი შიგნით არსებული მშვენიერების გადმოცემა ისა, იმიტომ რომ მას აღარ ესმის, ანუ ინსტრუმენტი სხეული აღარა აქვს. აი ადამიანს სხეული ჭირდება შემოქმედებითობისათვის, შემოქმედებითი განვითარებისათვის. ამიტომ ადამიანი რო გარდაიცვლება, გარდაცვლილი ადამიანი დაპაუზებულია თითქოს. მას აქვს რაღაც გარკვეული კადნიერება ღვთის წინაშე, მეოხებას, იმიტომ ავლენენ წმინდანები, მას აქვს სიხარული ბედნიერების განცდა უფრო მეტი ვიდრე აქ, მაგრამ ის ჯერ არ არის იმ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაშიც
ანუ სრულ დიდებაში, რომელშიც შევა, როცა უფალი დაბრუნდება და თითოეულ ადამიანს განსხვავებულ სხეულს, სახეშეცვლილ, განღმრთობილ სხეულებს დაგვიბრუნებს, როგორც ვამბობთ მწამში მოველი აღდგომას ამკვეთრეთით, რაც ქრისტეში მოხდა. ხო და აი ესე მოხდა იმ შემთხვევაში, იქ ბეთხოვენის შემთხვევაში მას თითქოს სხეული არა აქვს, მაგრამ ის შემოქმედებითი საოცარი პოტენციალი ჩვეულებრივად არის დარჩენილი მასში. Da eser çeba adamianşiç pironnuloba midrekilebebi uflisadmis siqvaruli da molodini kide upro didi bednierebisa rotsa upali dabrundeba da mogtsems am saxeshesruli tsheuls da amitom ჩვენთვის აქვე ხორჩი მყოფობის პერიოდშიც კი არის შესაძლებელი ჩვენთვის გაუქმდეს სიკვდილიც და რასთავარია ჯოჯოხეთიც, იმიტომ რომ ჯოჯოხეთი ეს არის არსებობა სიცოცხლის გარეშე, ესეც ჩვენ განგვიცდია, როცა ვართ მოწყენილები, როცა ვართ მრისხანებაში, როცა ვართ დეპრესიაში, როცა ვართ უიმედობაში, ამ დროს ადამიანი განიცდის ჯოჯოხეთის წინაგემოს ხილვას. ეს ყველაფერი უნდა გაქრეს ნამდვილ ქრისტიანში. ამიტომ ადამიანს, როცა აქვს მოწყენილობა, დეპრესია და ასე შემდეგ, ადამიანს რისხანება და ესეთი შინაგანი მდგომარეობები ადამიანი ცოდავს და ცოდავს სასიკვდილო ცოდვით. აი ადამიანი კაცს კლავს, ადამიანი მრუშობს, ადამიანი ნარკომანობს და ის ქურდობს და ის სასიკვდილო ცოდავს. ადამიანი არის დეპრესიაში, ადამიანი არის მოწყენილი, უიმედობაში ადამიანი ასევე სასიკვდილო ცოდავს. იმიტომ რომ ერთის და მეორეს მას, ანუ ის ხორციელი ცოდვას და ასეთი ცოდვას მას ღმერთს აკარგინებს. ესეთ რამეს ვკითხულობთ უფრო სწორედ, რამდენიმე ამონარიდია. Ну უკვე შენ უფრო ის ხარ მამისა ჩვენის აブラამისა. Გახსოვთ ხო ის აブラამს უხაროდა ეს ჩემი დღე, იხილა, განიხარა აブラამა და ისინი უკვირთ. და აი აქ ესე იგი ჩვენ შენ აブラამზე უფრო მეტი ხარ, წინასწარმეტყველი მოკვდენ და აブラამის მოკვდა და შენ ვინა ხარ? საერთოდ აი ეხლა სამარიტელის კვირა და გახსოვთ სამარიტელ დედაკაცი რეუნება. შენ რა იაკობზე უფრო მეტი ხარ? ანუ იაკობმა ეს წყალი დაგვიტოვა, ეს წყარო და შენ რომ მეუბნები რომ სხვა წყაროს მოგცემო, სხვა წყალსო, შენ რა იაკობზე მეტი ხარ? სამარტელი დედაკაცი ეუბნება ქრისტეს. ესენი ეუბნებიან, შენ რა აブラამზე მეტი ხარ? აი ნახეთ რა საინტერესო რამ არის ეს. ესე იგი, ადამიანები ცხოვრობენ რაღაც სარწმუნოებრივ ჩარჩოში. და ეს სარწმუნოებრივი ჩარჩო, რელიგიური ჩარჩო, ხშირად ხელი შემშლელი ხდება ქრისტეს დანახვის. და ფაქტობრივად რა არის ხშირი ზიარება და რა არის იესოს ლოცვა? ეს არის ქრისტესთან ყოფობა. და ნახეთ, ადამიანს რო აქვს რაღაც არასწორი რელიგიური წარმოდგენა, რომ თუ ქრისტესკენ მიწრაფი, თურმე ქრისტესკენ სწრაფვა, თურმე ყოველში გამყოფებს. ნუ ხო აბსურდია, მაგრამ ესეთი რელიგიური წარმოდგენა რო არსებობდა, ეს რელიგიური წარმოდგენა დგებოდა ადამიანებსა და ქრისტეს შუა. აი ზუსტად იგივეა ეს. შენ რა აブラამზე მეტი ხარ? ქრისტეს ეუბნებიან. ის კი სამარტელ დედაკაც, შენ რა იაკობზე მეტი ხარ? იმიტომ რომ მისი რწმენა რაღაცა ჩარჩოა იაკობზე აქცენტირებული, ამათი რწმენა ასევე ჩარჩოა აブラამზე აქცენტირებული და ცოცხალი ღმერთის დანახვის უნარი არ აქვს. ამიტომ ძალიან დიდი სიბზნე ჭირდება ადამიანს, რომ მისმა რელიგიურმა პრაქტიკამ, მისმა ასკეტურმა ღვაწლმა, მისმა მარხვამ, მისმა ესე იგი რაღაცა რელიგიურმა წესჩვეულებებმა ცოცხალი ღმერთი არ დააკარგინოს. და ამის მაგალითები სამწუხაროდ ძალიან ბევრია. ამის მაგალითები ისტორიაში ძალიან ბევრია. აი არიოზმა დაკარგა ღმერთი. ნესტორმა დაკარგა. ნესტორი კონსტანტინოპოლის პატრიარქი იყო. არიოზი ერთ-ერთი უნიჭიერესი სასულიერო პირი იყო ბიზანტიის იმპერიაში. ორივემ დაკარგა ღმერთი. რატო? იმიტომ რომ მათ ჰქონდათ თავიანთი ხედვა რელიგიურ ცხოვრებაში. სასულიერო პირები იყვნენ, კაცო, კონსტანტინოპოლის პატრიარქი იყო. გესმით? დაკარგა სწორი ხედვა, სწორი ხედვა, იმიტომ რომ რაღაც რელიგიურ ჩარჩოში გამოიკეტა და ერთის და მეორეც ქრისტეს ღმერთობის წინააღმდეგ წავიდნენ. წარმოგიდგენია, არიოზის ქრისტეს ღმერთობის წინააღმდეგ წავიდა, ნესტორის ქრისტეს ღმერთობის წინააღმდეგ წავიდა. აი ქრისტე ვერ დაინახეს. ამიტომ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენს ფრთხილად უნდა ვიყოთ. ჩვენ შეიძლება ესე ხმამაღლა ვერ გავბედოთ, ვერ გამოვთქვათ, იმიტომ რომ ქრისტიანული ღვთისმეტყველება ჩამოყალიბებულია და ქრისტე ღმერთი არ არის, ეხა მართლა ვიღაც სექტანტები ხო არ ვართ, მაგრამ ცხოვრების წესით, ხიბლის მოტივაციით ესეთი ადამიანი ქრისტეს ღმერთობას არ უარყოფს. იუდა ქრისტემ დააზიანა? იუდა რო ეზიარა ქრისტეს სისხმა და ხორცმა დააზიანა იუდა? ქრისტეს რო ეზიარა, ეშმაკი შევიდა იუდაში. იუდა რო ქრისტეს მოწაფე იყო, სული დაიღუპა ამითი, მაგრამ ქრისტეს ბრალი იყო ეს? ვინმეს მოუვა თავში ესეთი მკრეხელური აზრი და აბა რატომ მოგდის მაშინ? სატომ მოგდის ეგეთი აზრი? იმიტომ რომ
რელიგიურ ჩარჩოში ვზივართ, რომელიც არასწორად მოგვეცა და არასწორად ჩვენ შევიქმენით ჩვენს გარშემო. აი რა ხდება, შენ აბრაამის აბრაამზე მეტი ხარ? იაკობზე მეტი ხარ? ამას ნიშნავს. ესე იგი რა გამოდის? ჩვენთვის ქრისტიანობა რაღაც ინტელექტუალური რელიგია ამ დროს. და გვავიწყდება რომ თავი ქრისტიანობაში თავად იესო ქრისტეა. არანაირი რელიგიური წესი არ არის თავი. თავად ქრისტეა. ცოცხალი, ღმერთი მოხსული ადამიანად არის მთავარი და ის საიდუმლოება, ანუ ის მისტიკა, რომელიც ქრისტემ მოიტანა. ჩვენ კი არ უნდა გამოვიგონოთ რაღაცა მისტიკა, ანუ რაღაც საიდუმლოება, ანუ რაღაცა ინტუიციური გზნობები და შეგზნებები. არამედ ჩვენი ინტუიციური შეგზნებები და გზნობები, ჩვენი ლოგიკური აზროვნება, ჩვენი რელიგიური ცხოვრების და სულიერი ცხოვრების წესი უნდა მოვიდეს თანხვედრაში იმასთან, რაც ადამიანად მოსულმა ღმერთმა მოიტანა, თორემ ადამიანი როგორც ღვთის ხალხი და მსგავსება თვითონ ქმნის, თავის მისტიკასაც შექმნის, თავის ინტუიციაზე აყოლილი და ლოგიკაზე აყოლილი თავის რელიგიასაც შექმნის. და ამის მეტი რა არის? აბა სოფლიოს გადახედეთ, რამდენი ცრუ რელიგია არსებობს სამყაროში, რამდენი ცრუ მისტიკა არსებობს სამყაროში. საიდან? იმიტომ რომ ადამიანი როგორც შემოქმედი ღვთის ხალხი და მსგავსია, ქმნის რელიგიებს, ქმნის მისტერიებს, ქმნის და თვითკმაყოფილებაში არის, იმიტომ რომ სიამოვნებს ეს ყველაფერი, როგორც მაგალითად სიამოვნებს რაღაც ინტელექტუალურად რაღაცა კროსვორდის ამოხსნა სიამოვნებს, და ესეც სიამოვნებს. მაგრამ ჩვენ ვეძებთ იმ სულიერ ცხოვრებას, იმ ტიპის რელიგიურობას და იმ მისტიკას, რომელიც ღმერთმა მოგვიტანა. ეს არის ჩვენი რწმენა. ამიტომ ვეუბნებით იყავნება შენი. იმიტომ რომ ჩემი ნება სადგამიყვას დარწმუნებულიც ვარ, უკვე ვიცი, იმიტომ რომ ბევრჯერ მიწუნევია. ასევე ესეთ სიტყვას ამბობს უფალი: არს мама ჩემი, რომელი მადიდებს მე, რომელი თქვენს თქუთ, ვითარმეთ ღმერთი ჩვენი არს იქ. უფალი პირდაპირ გვეუბნება, რომ ჩემი ყოველი ქმედება ეს არის მამის ქმედება და мама განდიდებულია ჩემში და მე მადიდებს мама. ანუ უფალი გვეუბნება, რომ ჩემი ადამიანური მხარე, ჩემ თქვენ ხედავთ ადამიანურ სიტყვას ჩემსას, ადამიანურ ქმედებას. ქრისტეს ადამიანურ სიტყვაში, ქრისტეს ადამიანურ ქმედებაში ვბლინდება სამყაროს შემოქმედის დიადი ღმერთის ნება. ღმერთ ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ რომ მოვიდა ადამიანად, უკვე ადამიანს ხედავ. მაგრამ ამ ადამიანის მოძრაობაში და ქმედებაში და გადაწყვეტილებებში და სიტყვაში რომ მე რო დავინახო ღმერთი, ამას ჭირდება სწორედ ის სულიერი გმირობა, რაც ქრისტიანს უნდა ახასიათებდეს. და ეს ნიშნავს, რომ ქრისტეს საშუალებით მე მაქვს კავშირი ცოცხალ ღმერთთან. და შემდეგ ესეთ რამეს ამბობს კიდევ: აბრაამს მამასა თქვენსა უხარო და რათა იხილოს დღე ესე ჩემი, იხილა და განიხარა. აი სწორედ ამაზეა საუბარი, ასე თავიდან დავიწყეთ. ქრისტეში ვერთიანდებით ყველანი, ძველი და ახალი აღთქმის, ძველი და ახალი აღთქმის, ზეციური და მიწიერი ეკლესიის შვილები, იმიტომ რომ აბრაამს უხარია ქრისტე რომ მოღვაწეობს. იხილა, აბრაამა იხილა და გაუხარდა. ანუ ყველაფერი, თუ რამე რელიგიურობა არსებობდა ძველ აღთქმაში, ყველაფერი კონცენტრირებულია ქრისტეზე. ყველანაირი რელიგიურობა უნდა იყოს კონცენტრირებული ქრისტეზე და რადგან აბრაამი უკვე გარდაცვლილია და ზეცაშია და ჩვენ აქ ვართ და ჩვენ ეს გვესმის, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ზეციური მოზეიმე ეკლესიის შვილები და ჩვენ შვილები ასევე ღოჯერ აქ ყოფნი, ერთნი ვართ და ერთად უნდა ვხარობდეთ, ერთნაირად უნდა ვხარობდეთ ღმერთის ადამიანად მოსულით, ღვთის განკაცებით, ანუ იესო ქრისტესთი. და აი ეს ერთობა, რაზეც ჩვენ საუბრობდით თავიდან, რომ სიცოცხლე არის ერთობა, ადამიანური ერთობა. არა ჯოგური, არამედ პიროვნებების ეს სხვადასხვა რაღაცა. სიცოცხლე არის პიროვნებების ერთობა, სიცოცხლე, ადამიანური სიცოცხლე, ადამიანური ბედნიერება, სასუფეველი, რომელიც არის ერთობა, სწორედ ამ პიროვნებების ერთობა, ეს არის ჩვენი ადამიანური ბუნების არსობრივი ონტოლოგიური თვისება და ამის რეალიზება ხდება სწორედ ქრისტესთან ერთობით. ქრისტეს გარეშე ამ ერთობის რეალიზება ჩვენთვის არის შეუძლებელი. ანუ ქრისტეს გარეშე შეუძლებელია ჩვენ რეალიზდეთ როგორც ნამდვილად ცოცხალი ადამიანები. და ქრისტესთან ერთად სიცოცხლე გვენიჭება აქვე და ეს სიცოცხლე
აქვე გვაგზნობინებს, რომ დამარცხებულია ჩვენში სიკვდილიცა და ჯოჯოხეთიც და ჭეშმარიტად ქრისტეს როცა ვამბობთ, ქრისტე აღდგა და ჭეშმარიტად აღსდგა, ჩვენთვის ეს სიტყვები არის არა რაღაცა ფორმალობა, ბუტაფორია ან რაღაცა უბრალოდ რაღაც სიმბოლო, არამედ რეალობა. ქრისტე აღსდგა, ჭეშმარიტად აღსდგა. ამბობს ქრისტიანი მთელი თავისი არსებით განიცდის რა სიცოცხლეს, რომელიც მასში მკვიდრობს. ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ქრისტე აღსდგა.